თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენ სტუმარია თომას დევალი. ბატონო თომას, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. და ჩემი პირველი შეკითხვა, მე ვიცი რომ თქვენ იმყოფებოდით უკვე აფხაზეთში და ქონდათ იქ გარკვეული შეხვედრები. მაინტერესებს რა შთაბეჭდილებით დაბრუნდით იქიდან? Yes, indeed I just spent a few. რამდენიმე დღე სოხუმში გავატარე. პირველი შთაბეჭდილებაა რომ ქალაქში ფული შემოდის. მიმდინარეობს შენობების აღდგენა. იხსნება სასტუმროები, კაფეები, რესტორნები. აფხაზეთში ერთგვარი ეკონომიკური ცხოვრება ბრუნდება. მეცილად ეს რუსული ფულის მეშვეობით ხდება. მაგრამ თუ ჩვეულებრივ ადამიანებს გაისაუბრებით, მიხვდებით რომ რუსეთთან თაფლობის თვე დამთავრდა. ეიფორია, რომელსაც ისინი 2008 წელს რუსეთის მიერ აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარების შემდეგ გრძნობდნენ, წარსულში დარჩა. ეს იმას არნიშნავს, რომ ისინი საქართველოსთან დაბრუნების გზას ეძებენ, მაგრამ რუსეთის მიმართ დიდი სიყვარულის გრძნობა აღარ აქვთ. რა თქმა უნდა, აფხაზურ ინტელიგენციას ევროპასთან, დასავლეთთან უკეთესი ურთიერთობა სურს, მაგრამ მათთვის დიდ პრობლემას ის წარმოადგენს, რომ ევროპულ ქვეყნებში გასამგზავრებლად ვიზების მიღება ძალიან რთულია. ასე რომ, ჩემი აზრით, გვიახლოვდება მომენტი, როდესაც იმის მოწმენი გავხდებით, აფხაზეთისთვის გზა ევროპისკენ გაიხსნება, თუ ის სრულიად რუსული დარჩება. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა გაუხსნას აფხაზებს ევროპისკენ გზა? საქართველო ამ შემთხვევაში რა როლს შეიძლება თამაშობდეს? Well obviously anything that the European რა თქმა უნდა, ნათელია, რომ ყველაფერი, რასაც ევროკავშირი აფხაზეთში ახორციელებს, საქართველოს მთავრობის ნებართვით ხდება. ეს არის შეთანხმება, რომლის მიხედვითაც საქართველოს მთავრობა აფხაზეთში ევროკავშირის საქმიანობას არ უნდა შეეწინააღმდეგოს. მაგალითად, ისეთ თემას, როგორიცაა ვიზების გაცემა აფხაზის სტუდენტებისთვის ევროპაში სწავლის მისაღებად. თუმცა დისკუსიები ამ საკითხის გამო თითქმის ყოველთვე იმართება. არსებობს ევროკავშირის სტრატეგია აფხაზეთის მიმართ და არსებობს თემურ იაკუბაშვილის საქართველოს სტრატეგია. კამათი სწორედ ამ საკითხების გარშემო მიმდინარეობს. თქვენ რა აზრი გაქვთ იაკობაშვილის ეო სტრატეგიაზე? როგორ შეაფასებდით მას? Well, it's too early to tell the strategy itself. ამაზე საუბარი ორი რაკურსით შეიძლება. სტრატეგია თავისი შინაარსით ბევრ კარტ საკითხს, მაგალითად, აფხაზეთთან ურთიერთობის განვითარების, აფხაზეთის მსოფლიოსთან დაკავშირების საკითხს შეიცავს. თუმცა, როგორ ჩანს, ქართულ სამინისტროს მეტი კონტროლის მოპოვება სურს ყველა იმ პროექტზე, რომლებიც აფხაზეთში ხორციელდება. ჩემი აზრით, ამასთან შეგუება სოხუმში საკმაოდ გაუჭირდებათ. საჭიროა მეტი მოქნილობა ყველა მხრიდან. მაგალითად, აფხაზეთი საქართველოს მთავრობის თანხმობით შეიძლება მეტად იყოს ჩართული საერთაშორისო პროცესებში, მაგრამ არა საქართველოს მთავრობის სრული კონტროლის ქვეშ. ფიქრობ, რომ ეს კარგი გადაწყვეტილება იქნება. აფხაზეთში უამრავი ახალგაზრდა სტუდენტია, ისინი ინგლისურს სწავლობენ. ეს ახალი თაობა მათთვის დიდ ბრიტანეთსა და ამერიკაში სწავლის მიღება სასარგებლო იქნებოდა. ფიქრობ, რომ თუ აფხაზეთში ისეთი ახალი თაობა იქნება, რომელიც დასავლეთის ღირებულებებს იზიარებს, ეს საქართველოსთვისაც კარგია. ამიტომ ფიქრობ, საჭიროა ისეთი გზის მოძებნა, რომელიც სტუდენტებს უცხოეთში სწავლების მიღების საშუალებას მისცემს. ბატონო თომას, საერთოდ თუ შეგიძლიათ გვითხრათ, არსებობს თუ არა დასავლეთში რაიმე ხედვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ იქნებოდა უმჯობესი საქართველოში კონფლიქტების მოგვარება და საერთოდ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პრობლემის მოგვარებაც? თუ არსებობს რაიმე კონკრეტული სტრატეგია? I think we have to accept this as a very long-term project. ფიქრობ, ყველამ უნდა ვაღიაროთ, რომ ეს ძალიან ხანგრძლივი პროცესია. შეხედეთ კვიპროს, რომელიც კონფლიქტის პირობებში 1974 წლიდან იმყოფება. ჩვენ ვუყურებთ ამ პრობლემას ისე, თითქოს მისი გადაწყვეტა ყოველ შემდგომ თაობას ევალება. თუ ეს ასეა, მაშინ ამ თაობის დროს პრობლემას ვერ გადაწყვეტენ. უკეთესი იქნება სამხრეთ ოსეთიდან დავიწყოთ. სამხრეთ ოსეთი ყოველთვის საქართველოს ეკონომიკის ნაწილი იყო. ახლა ხალხი იქ იტანჯება, რადგან მათ გორთან ვაჭრობა აღარ შეუძლიათ. თუ ადრე პროდუქციის ჩატანას გორში ახერხებდნენ, ახლა როკის გვირაბის გამოყენება უწევთ. ამიტომ თუ სამხრეთ ოსეთთან სავაჭრო საზღვარს გავხსნით, ეს კარგი დასაწყისი იქნება. ბატონ თომას, საერთოდ შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ რაიმე პროგრესი იყო ურთიერთობის მოგვარების თვალსაზრისით ბოლო ორი წლის მანძილზე? თუნდაც სარკოზი მედვედევის 6-პუნქტიან შეთანხმებას თუ შევეხებით, არის ამ თვალსაზრისით თქვენი აზრით რაიმე პროგრესი? Well, not really. I mean, you can see the results. არ ამგონია. ანუ მე ვგულისხმობ, რომ შედეგის ნახვა თქვენ შეიძლება. რუსებმა პერევი დატოვეს, ეს პატარა, მაგრამ კარგი ნაბიჯი იყო, თუმცა ისინი კვლავ რჩებიან ახალ ბორში. ფიქრობ, რომ ზოგადად გადატვირთვამ მოსკოვსა და ვაშინგტონ შორის ვითარება უფრო სტაბილური გახადა. ახლა ამერიკასა და რუსეთს უკეთესად ესმით ერთმანეთის, მაგრამ ნათელია, რომ სარკოზი მედვედევის გერმა ამ საკითხში ეფექტური არ აღმოჩნდა. რესპუბლიკელები ალაპარაკდნენ იმის შესახებ, რომ ობამა უნდა გადახედოს გადატვირთვის პოლიტიკას რუსეთთან. ამის საფუძვლად იქცა ჟურნალისტების ცემის ფაქტი რუსეთში.
თუ კი მართლაც შეიცვლება ამერიკელების დამოკიდებულება რუსეთთან ისე ნეგატიურისკენ, როგორ შეიძლება ეს ქართულ კონფლიქტებზე აისახოს? ნათელია, რომ ობამასა და მედვედევს შორის კარგმა ურთიერთობამ დიდი პროგრესი გამოიწვია, მაგრამ ის ძალიან ხიფია. ფიქრობ, რომ ახლა რუსებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხელშეკრულების დამტკიცება. თურქი სენატში მისი რატიფიცირება არ მოხდება, მათ ურთიერთობაში გარკვეული გაცივება მოხდება. რაც შეეხება ჟურნალისტის ცემის ფარს, შესაძლოა ამანაც ითამაშოს გარკვეული როლი ურთიერთობის გაუარესებაში, რაც თავის მხრივ საქართველოზე ნეგატიურად აისახება. ცოტა ხნის წინ დოვილში, სადაც იმყოფებოდნენ რუსეთის, გერმანიის და საფრანგეთის ლიდერები, პრეზიდენტმა სარკოზიმ მოუწოდა ქართულ მხარეს აიღოს თავის თავზე ვალდებულება ძალის არ გამოყენების შესახებ. აქამდე მსგავსი მოწოდებები საქართველოს მიმართ არის მოდა. თქვენი აზრით, რამ განაპირობა ესეთი მოწოდება სარკოზის მხრიდან? როგორ ფიქრობ, დასავლეთში შიშობენ იმის შესახებ, რომ საქართველომ შეიძლება კიდევ გამოიყენოს ძალან სამხრეთ ოსეთში ან აფხაზეთში? Well, I wouldn't say this is a new idea. This idea has been discussed. Არვიტყოდი რომ ეს ახალი განცხადება. ეს იდეა ადრეც განიხილებოდა. როგორც ვიცი, როდესაც ირაკლი ალასანი აფხაზეთთან ურთიერთობის მოგვარებაში იყო ჩართული, ეს განხილვის ერთ-ერთ მთავარ საკითხს წარმოადგენდა, რომლითაც ის 2006 წელს დაბრუნდა. ამიტომ ჩემი აზრით, ეს ახალი განცხადება არ ყოფილა. ეს ძველი იდეა, რომელიც ახალ კონტექსში გახმოვანდა. თუ საქართველოს გავშეთახმებას მოაწერს ხელს, ფსიქოლოგიურად როგორც ქართველებისთვის, ასევე აფხაზებსა და ოსებისთვის ეს წინგადადგმული ნაბიჯი იქნება. დღეს თუ არა, მომავალში მაინც ვითარების გამოსორებას გამოიწვევს. პრეზიდენტ სარკოზის გამონათქვამი არაერთგვარ უნად გაიგეს საქართველოსში და რუსეთში. თქვენი აზრით, რისკენ მოუწოდა რეალურად სარკოზიმ საქართველოს მხარეს? იმისკენ, რომ პირდაპირი ხელშეკრულება გააფორმოს აფხაზებთან და ოსებთან ცეცხლის განუახლებობის შესახებ? If Georgia signs such an agreement, თუ საქართველოს გავშეთანხმებას მოაწერს ხელს, შეთანხმება ძალის გამოუყენებლობის შესახებ მხოლოდ ქართველებისთვის გახდება სავალდებულო. ამიტომ მეორე მხარესაც, აფხაზებს, ოსებს და რუსებს ცეცხლის გაუსნელობის შესახებ ერთობლივი შეთანხმების დადება შეუძლიათ. If there were four signatories to such an agreement. თუმცა ეს საკმაოდ დიდ პრობლემას ქმნის ჟენევის მოლაპარაკებებზე, იმიტომ რომ აფხაზები და ოსები ითხოვენ საქართველოს მათთან პირდაპირ გააფორმოს ცეცხლის არ განახლების შესახებ ხელშეკრულება. ქართული მხარე თავის მხრივ აცხადებს, რომ ასეთ ხელშეკრულებას ისინი დადებენ მხოლოდ რუსეთთან, რადგან მათთვის მოწინააღმდეგე მხარე არის რუსეთი და არა აფხაზები ან ოსები. Well, I think there's a problem with Russia, but თქვენ პრობლემები არა მხოლოდ რუსეთთან, არამედ აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთანაც გაქვთ. ჩემი აზრით, ამ პროცესში ყველა მხარე უნდა იყოს ჩართული. გახსოვთ, რომ 1994-98 წლებში რუსეთმა აფხაზეთს ბლოკადა მოუძღო. ამიტომ რუსეთი ყოველთვის პრობლემას არ წარმოადგენდა. უბრალოდ ახლა რუსეთს ინტერესები შეეცვალა. უთანხმოება საქართველოსა და აფხაზეთ შორის კი კვლავ დარჩა და ის აუცილებლად გადასაწყვეტია. The differences between Georgia and Abkhazia they remain, they need to be sorted out. თუმცა საქართველოს ხელისუფლება აცხადებს იმ შემთხვევაში, თუ ის გააფორმებს ხელშეკრულებას სამივე მხარესთან, როგორც თქვენ ბრძანეთ, მოხდება ამით ლეგიტიმაცია და საქართველოს მხრიდან აღიარება აფხაზეთისა და ოსეთის? Conflicts როგორც წესი სხვადასხვა სტრუქტურებია ჩართული. კონფლიქტის დროს სამოქალაქო შიდა ომის მიმდინარეობს, ამიტომ არ მიმაჩნია, რომ შეთანხმების გაფორმება ავტომატურად აფხაზეთისა და ოსეთის აღიარებას ნიშნავს. ეს არა მათი სუვერენიტეტის აღიარების პრობლემა, არამედ კონფლიქტური მხარეების პრობლემაა. დასავლეთის ქვეყნების პოზიციაც ასეთია, რომ საქართველომ უნდა მოაწეროს ხელი აფხაზებთან და ოსებთან ხელშეკრულებას? არ ვიცი, სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს. თუ აქვს ზოგადად დასავლეთს რაიმე გეგმა ამ კონფლიქტების მოგვარების თვალსაზრისით? Unfortunately not. I don't see that this is a სამწუხაროდ არა. ვერ ვხედავ, რომ ეს მათთვის პრიორიტეტი იყოს. თუ დასავლეთი ახლა კავკასიაში რაიმე კონფლიქტით არის შეწუხებული, ეს კონფლიქტი მთიანი ყარაბახია. აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი კი გრძელვადიან პრობლემას წარმოადგენენ. იქ რუსეთის დიდი სამხედრო ძალა იმყოფება, ამიტომ ფიქრობ, რომ ამ პრობლემების მოგვარება უფრო მომავალში გახდება შესაძლებელი. ჩემი აზრით, ახლა საქართველოსში გაცილებით უფრო საინტერესო პროცესები მიმდინარეობს, ვიდრე აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის კონფლიქტის განხილვა, რომელმაც უკვე გაყინული კონფლიქტის სახე მიიღო. Abkhazia and South Ossetia. Разгулис хоть заинтересо процессов. Well, I think debate about I think
ჩემი აზრით, როგორც საქართველოში, ასევე მის გარეთაც დებატები მიმდინარეობს. ესაა დებატები ქვეყნის მომავალი პოლიტიკური კურსის შესახებ, თუ როგორი სახის კონსტიტუცია, როგორი ეკონომიკა უნდა ქონდეს მას, უნდა დაემსგავსოს თუ არა ევროპას, თუ სინგაპური უნდა გახდეს. ვიტყოდი, რომ ახლა როგორც საქართველოში, ისევე მის საზღვრებს გარეთ ქვეყნის სულზე კამათობენ. მიგაჩნიათ, რომ დღეს გზა გასაყარზეა საქართველო ამ თვალსაზრისით? რაღაცა წდება ჩვენი მომავლის თვალსაზრისით? Yes, absolutely, because we now have კი, ეს უდაოა, რადგან ახალი საკონსტიტუციო მოდელი გვაქვს. გვაქვს იდეა, რომ საქართველო ახალი სინგაპური უნდა გახდეს. პარალელურად გვაქვს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის იდეაც. ფიქრობ, რომ საქართველოსთვის ერთდროულად ორივე გზის არჩევა რთული იქნება. ის ან სინგაპური უნდა გახდეს, ან ევროკავშირისკენ უნდა გადადგეს ნაბიჯი. ორივე ერთდროულად ძალიან რთული იქნება. It moves towards the European Union. I think it's very difficult to be both. ანუ ერთი მეორეს გამორიცხავს. სინგაპურის მოდელი ნიშნავს ნაკლებ დირექტივებს ეკონომიკაში და ახლო აღმოსავლეთისა და აზიის ინვესტიციებისთვის ფართო კარის გაღებას. ევროპული მოდელი კი უფრო მეტ დირექტივებს, მეტ ბიუროკრატიას, მაგრამ ევროპის ბაზარზე დამკვიდრებას ნიშნავს. ეს ძალიან განსხვავებული მოდელებია.